თბილის სამხრეთით მტკვრის მარჯვენა მხარეს ეკვრის თაბორის მთა, რომელიც თრიალეთის ქედის ერთ-ერთი განშტოებაა. თბილისის ციხე-სიმაგრეებს აერთიანებდა კარგად გააზრებული სისტემა, რომელიც მთაგორიანი რელიეფის თავისებურებებს იყენებდა. ამ სისტემაში მეტად მნიშვნელოვანი როლი ენიჭებოდა ციხეს თაბორის მთაზე. ეს ციხე ფორტიფიკაციული სისტემის ფორპოსტი იყო აღმოსავლეთის მხრიდან, საიდანაც ტრადიციულად ესხმოდა თავს ქალაქს მტერი. ციხე დაკიდული იყო განჯის გზის თავზე უშუალოდ კალას სიახლოვეს. ქართლის ცხოვრება მოწმობს, რომ თაბორის მთაზე უძველესი დროიდან არსებობდა ციხე. ბაგრატ მეოთხის ქალაქში შემოსვლის ამბავზე ჟამთა აღმწერელი მოგვითხრობს, რომ უკანასკნელად თაბორის ციხე აღამახმად ხანმა დაანგრია და მას შემდეგ აღარ განუახლებიათ. პორუჩიკ ჩუიკოს მოუსწრია და მისი ნანგრევები დაუტანია თბილისის 1800 წლის გეგმაზე. ყორჩი-ყალა დატანილია თბილისის 1802 და 1809 წლების გეგმებზე. უფრო გვიანდელ რუკებზე უკვე აღარ ჩანს. თაბორის მთაზე პირველი ეკლესია მე-14-მე საუკუნეებში დემეტრე თავდადებულს აუგია. თუმცა ამ ტაძარს ჩვენამდე არ მოუღწევია. მაცხოვრის ფერისცვალების სახელობის დღევანდელი ეკლესიის მშენებლობა თაბორის მთაზე უწმიდესისა და უნეტარესის ილია მეორის ლოცვაკურთხევით მისი აღსაყდრების მე-15 წლის თავზე დაიწყო. ხოლო ეს სახელწოდება თაბორი მაცხოვრის ფერისცვალების ადგილიდან გამომდინარე ეწოდა. 1766 წლის წყალობის სიგელში ხვდებით თაბორის უცხოენოვან თურქულ სახელს ყორჩი-ყალა, ანუ მცველი ციხე. რუსი მოხელის მიერ შედგენილ 1800 წლის თბილისის გეგმაზე თაბორის ქედზე დგას გაძარცვული ციხე-სიმაგრე ყორჩი-ყალა. ციხე საბოლოოდ დაინგრა 1795 წელს სპარსელებსა და ქართველებს შორის თბილისის მისადგომებთან გამართული ბრძოლის დროს. 1801 წლიდან მას შემდეგ, რაც საქართველო რუსეთს შეუერთდა, თბილისი აღარ საჭიროებდა დამცველ ციხეებს, ამიტომ თაბორის ციხე აღარ აღუდგენიათ. ამჟამად მისგან მხოლოდ ციხის საძირკვლის ნაშთებია შემორჩენილი. თაბორის ციხისა და ეკლესიის შესახებ ძალიან მცირე ცნობებია შემონახული. მაგალითად, 1392 წელს შედგენილ ერთ-ერთ საბუთში აღნიშნულია, რომ თბილისის იქით თაბორის ციხის გასწვრივ მდებარეობდა ლეღვის ხევი. 1429 წლის ალექსანდრე პირველის გუჯარშიც არის ეს ციხე და ეკლესია მოხსენებული და ასევე ეს ტაძარი დატანილია 1795 წელს ვახუშტი ბატონიშვილის მიერ შედგენილ ქალაქის გეგმაზეც. ფერისცვალების ეკლესიის შესახებ პლატონიოსელიანი წერდა, რომ თაბორის ციხე, ანუ ყორჩი-ყალა, თბილისის სამხრეთით მდებარეობდა და ქალაქის სამხრეთ, ანუ განჯის კარს იცავდა. დიდების დროს იგი ქვის კედლებით იყო გამაგრებული, მის ბრტყელ მწვერვალზე კი უფლის ფერისცვალების ეკლესია იყო აგებული. თაბორის ციხე წყაროებში პირველად 1055 წელს იხსენიება, როცა მეფე ბაგრატ მეოთხემ ქალაქი და ციხე-სიმაგრე დაიკავა. თაბორის ციხე თავისი ხანგრძლივი არსებობის განმავლობაში არაერთხელ დანგრეულა და კვლავ აღდგენილა. პლატონიოსელიანის ცნობით 1618 წელს შაჰაბას პირველის შემოსევის დროს დანგრეული თაბორის ციხეც და ეკლესიაც 1680-იან წლებში მეფე როსტომმა აღადგინა. ამის შემდეგ თაბორი ისტორიულ წყაროებში დიდხანს აღარ იხსენიება და მხოლოდ 1723 წლის ჩანაწერებში გვხვდება. როსტომ მეფის აღდგენილი თაბორის ციხე კახეთის მეფემ კონსტანტინე მეორემ მაჰმად ყული ხანმა დაიკავა 1725 წელს. 1743 წელს ეს ეკლესია მისივე ბრძანებით კვლავა აშენეს. 1749 წელს მეფე ერეკლემ განდევნა იქიდან მასში გამაგრებული აბდულა ბეგი და იქვე დიდი ზომის ზარბაზნები დააყენა. აღა მაჰმად ხანმა ეს სიმაგრეც ააოხრა და დაშლილი ეკლესიის ნაშთებიც. ამ მთაზე შენობების არსებობის რაიმე კვალიც აღარ ჩანს, ასე უჩინარდება თვით ნანგრევებით. იმ ფაქტს, რომ თაბორის მთაზე დღევანდელი მაცხოვრის ფერისცვალების ტაძრის ადგილას მანამდეც დიდი ხნით ადრე ყოფილა ტაძარი ადასტურებს 1898 წელს საქართველოს საექსარქოსოს სასულიერო ამბებში გამოქვეყნებული ინფორმაცია, რომლის მიხედვითაც ეს ეკლესია აგებული ყოფილა ისეთ ადგილას თაბორის მთაზე, საიდანაც მთელი თბილისის ხედი იშლება. მოგვიანებით ეს ეკლესია 1618 წელს შაჰაბასის შემოსევისას განადგურებულა და ეს ნანგრევები საბოლოოდ გამქრალა 1795 წელს საღამაჰმათანის შემოსევების დროს.
უწმიდესა და უნეტარესს ილია მეორეს თავისი ფანჯრიდან ყურებისას უფიქრია, რომ თუ ჩვენი წინაპრები ყველგან აგებდნენ ტაძრებს, რთული დასაჯერებელი იქნებოდა თაბორის მთაზე არაეგოთ ტაძარი და მას შემდეგ გამოუგზავნია მძღოლი ტერიტორიის დასათვალიერებლად. არის კიდეც მცირე ნაშთები პირველად აგებული ტაძრის ნანგრევებისა. გაირკვა, რომ არსებობდა ფერისცვალების ტაძარი და დაიწყო ამ ეკლესიის აღდგენა. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის აღსაყდრებიდან მე-15 წელს დაარსდა თაბორის მთის მაცხოვრის ფერისცვალების სახელობის ეკლესიის მშენებლობის ფონდი. 1992 წელს კი მცხეთის ჯვრისა და ტაო-კლარჯეთის საეკლესიო არქიტექტურასთან მიახლოებული პროექტი შეიქმნა. უკვე 1996 წლის 19 აგვისტოს წირვის შემდეგ ილია მეორე მეუფე აბრაამთან ერთად ამ ტაძრის საძირკვლის ში პირველი ქვა დადო. მონასტრის კომპლექსის შემადგენლობაში შედის რამდენიმე ტაძარი. დიდი ეკლესია ფერისცვალების სახელობისა. მეორე ტაძარი მოსესა და ილიას სახელობის და მის ქვეშაა მესამე ეკლესია, რომელიც მოციქულების სახელზეა აგებული. ვიცით, რომ როდესაც ფერისცვალება მოხდა და უფალმა თავისი მოწაფეები პეტრე, იოანე და იაკობი წაიყვანა, თაბორის მთაზე მათ წინაშე იცვალა ფერი. ასევე ფერისცვალებისას თაბორის მთაზე გამოჩნდნენ მოსე და ილია. აქედან გამომდინარე სიმბოლური გადანაწილების თვალსაზრისით სამი ტაძარი აიგო. ტაძარი, რომელიც თაბორის ციხეში უძველესი დროიდან მდებარეობდა, პლატონ იოსელიანის მოწმობით ღვთის ფერისცვალების სახელით იყო მოხსენიებული. ამასთან დაკავშირებით საინტერესოა თვით თაბორის მთის სახელწოდების წარმოშობა. ისევე როგორც მთაწმინდა, ისიც დაკავშირებულია ქრისტიანულ წმინდა ადგილებთან. იერუსალიმში თაბორის მთაზე მომხდარა ქრისტეს ფერისცვალება. აქედან მოდის თბილისის მთისა და ციხეში აგებული ეკლესიის სახელები. დღეს უძველესი ეკლესიის კვალი წაშლილია და ისევე როგორც ციხის ნაშთები უკვე აღარ ჩანს პლატონ იოსელიანის დროინდელ აღწერის ხანაში. 1972 წელს არქეოლოგიური ძიებისას მიაკვლიეს ციხის კვალს. დღესდღეობით უძველესი ციხისა და ეკლესიის ადგილზე თანამედროვე თაბორის მონასტერია დაარსებული.